Soplis meurneubis ministr Magorshi Chiris damamzadebeli satsarmo daatvaliera kerzo kompaniam Shegavatiani agrokreditis proyektis parglebshi 470000 dollaris krediti aigo da satsarmo gadaakhalisa. Kompaniam Vashlis Chiris satsdeli partia uke gamoushva. Dghistvis CPSS samegobro shavi Kliavis Chiris satsarmoes. Soplis meurneubis saministros iniciativit Soplis meurneubis proyektebis martvis saagento Shegavatiani agrokreditis proyekts 2013 წლიდან ახორციელებს ამ ეტაპზე პროექტის ფარგლებში 21223 ბენეფიციარზე, ჯამში 492 მილიონ ლარამდე სესხი აგაცებული. ეს არის ძალიან კარგი ნიშა იმისთვის, რომ ყველა იმ რეგიონში, სადაც ხილი არის ჭარბი, არის მოსავალი, ამ მიმართულებით ევროპა არის დაინტერესებული და სერიოზული პოტენციალი აქვს ექსპორტისთვის. ვფიქრობ, რომ ეს იქნება ძალიან კარგი წახალისება კიდევ ერთი თვალსაჩინო მაგალითი იმისა, თუ როგორ შეუძლია ყველამ გამოიყენოს ახლო დატოვებების მსგავსი პროგრამა. Сазахат ачмеш ту როგორ შეიძლება გაფართოვდეს სამეურნეო რეგიონში დასაქმების ადგილობრივი მოსახლეობა. Ასე რომ ეს მნიშვნელოვანია არამარტო შიდა ფაქტორის, არამედ ძალის ფაქტორის.